12-ის ცენტრს ესტუმრა შინაგან საქმეთა მინისტრი და სამსახურებრივი მოვალეობის შესრულების დროს გადმოცა მედალიონი, როგორც 2019 წლის საპატრულოს საუკეთესო დისპეჩერს. Ძალიან სასიამოვნო მოულოდნელობა იყო, დასაფასებელი არის და დამატებითი სტიმულის მომცემი დავეხმარო მოქალაქეებს მათთვის საჭირო და რთულ მომენტებში. Მადლობა მინდა გადაუხადო ბატონ მინისტრს, ასევე ჩვენი ცენტრის ხელმძღვანელობას, ჩვენს ვერ გაწეული შრომის სათანადო დაფასებისთვის. 112-ში ვმუშაობ დაარსების დღიდან, უკვე მერვე წელი არის და ეს დღე დარჩება ჩვენ ცხოვრებაში ერთ-ერთ საუკეთესო დასამახსოვრებელ დღედ.